საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაცია წელს მე7-ე დაღნიშნავს დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს. წლევანდელი მსოფლიო კამპანიის გზავნილია რას მატებს საზოგადოებას. ამ დღესთან დაკავშირებით ორგანიზაციამ კონფერენცია გამართა, სადაც ისაუბრეს დაუნის სინდრომის მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრირებაზე, მათ მხარდაჭერასა და დასაქმებაზე. 21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ეგიდით 2011 წლის ნოემბრიდან აღინიშნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ხედავ გარშემო. ძალიან ბევრი ვართ, ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთა და მართლაც გამოჩნდა აი ეს დაინტერესება და ეს სულისკვეთება, რომელიც ადამიანების მხრიდან საკმაოდ აქტიურია. დღეს ქრომოსომებს კი აღარ ვითვლით, არამედ დასაქმებაზე ვსაუბრობ და ამ ადამიანების სრულ თანასწორუფლებიან ინტეგრაციაზე. დამოკიდებულება საქართველოში დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მიმართ მნიშვნელოვნად შეიცვალა წლების განმავლობაში. ჩვენთვის, მშობლებისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი შვილების დანახვა იმ რეალობაში, როდესაც დარჩებიან ოჯახური მხარდაჭერის გარეშე. და იმისთვის, რომ ადამიანმა შეძლოს დამოუკიდებელი ცხოვრება, აუცილებლად უნდა იყოს დასაქმებული და რეალიზებული.